ვიცი ახლა ჩვენების გუშინდელ პირველ მატჩს ევრო 2024-ზე ჯამში რა დავარქვა თითქოს ყველაფერი ადგილზე იყო. რა ვიცი ნაკრები სახეზეა. ალბათ ყველაფერმა ცოტა თავის იქნა. დებიუტანტები, დამწყებები ვართ ამ დონის ტურნირზე, ძალიან პატარები ჯერჯერობით, მაგრამ ალალები და ჯიგრიანები და უიღბლობა იყო გუშინ ყველაზე მეტი. არც გვიმართლებდა გოლებში და რა ვიცი, კარშიც მე მგონი ამ ევროპის ჩემპიონატის ულამაზესი გოლები მივიღეთ. რა ვიცი, ხელოვნების ნიმუში იყო ორთავე. ხო, და 4 მამარდაშვილი რო ვერ აიღებდა, ისეთი გოლები მივიღეთ. შეიძლება ცვლებიც დავაგვიანეთ. არც კო არაა ჯერჯერობით ისე ამოკოკილი როგორც ეკადრება. მოკლედ ყველაფერი ერთად იყო. თავდადებაც, უიღბლობაც, დებიუტანტის იღბალიც და კლასიც. ძალიან ძალიან დამწყებული. თურქეთს არ ყავს ის ნაკრები გუნდი, ასე რომ წაგვიგო. რა სიზამ, ყველაფერს უნდა თავისი დრო, ყველაფერს უნდა თავისი ლოგიკა, განვითარებაც და იღბალიც. ისე რომ მიცოდეთ მათთვის, ვინც ითვლით ყველაფერს და დეტალებში. მოდი ესეც დაიმახსოვრეთ, ბარემ რომ UEFA-ს კომიტეტმა ევრო 2024-ზე საპრიზო სისტემა ჯერ კიდევ შარშან დეკემბერში 2023 წლის დეკემბერში დაამტკიცა და ორგანიზაციამ საერთო ჯამში 331 მილიონი ევრო გამოყო, რომელიც ასე შემდეგნაირად ნაწილდება. ტურნირში მონაწილეობა უკვე 9.250.000-ის არის თანხა, რომელსაც ეროვნული ნაკრები მიიღებს ევროში. თითო მატჩის ბონუსი 1 მილიონი ევროა მოგებისთვის და 1.5 მილიონი ევრო ფრისთვის. მე-16 ფინალში გასვლა 1.5 მილიონი იქნება დამატებითი, ასე ვთქვათ, პრიზი. რაც შეეხება მე-14 ფინალში გასვლას, ეს 2.5 მილიონი დაჯილდოვდება გუნდში. 1.5 ფინალში გასვლა 4 მილიონი ევრო, მეორე ადგილი 5 მილიონი ევრო, ტურნირის გამარჯვებული 8 მილიონი ევროს მიიღებს დამატებით. ანუ გამოდის, რომ მაქსიმალური თანხა რაც ჩემპიონმა გუნდმა ჯგუფში სამივე მატჩის მოგების შემთხვევაში შეიძლება გამოიმუშაოს არის 28.250.000 ევრო. უზუროდ საქართველოს გამარჯვება და წარმატებები და სრულად და ბოლომდე იმ სიხარულის დაბრუნება, რომელიც მე პირადად გუშინ საღამოს შევიგზენი. იგივეს უსურებ ამ სიხარულის დაბრუნებას ჩვენ საზოგადოებას, რომელიც 26 მარტს ჰქონდა ყველას და რომელიც რამდენიმე არასორმა 4 აპრილს დროებით მოიპარეს. სხვათა შორის გუშინდელი მატჩის ეკონომიკური ანგნება ფინანსური მხარეც რომ შევაფასოთ, თურქეთის ნაკრების საბაზრო ღირებულება 324.100.000 ევროა. და საქართველოს ნაკრების ფეხბურთელების საერთო ფასი კი თითქმის 1.5 მილიონი 1.51.050.000 ევრო და ორივე ნაკრების მოთამაშეებს შორის ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელი ხვიჩა კვარაცხელია, რომლის საბაზრო ფასი 80 მილიონი ევროა, ის ნაპოლის თავდამსხმელია და რაც შეეხება თურქეთის ნაკრებს, აქ საბაზრო ღირებულებით გუნდის კაპიტანი ჰაკან ჩალხანოღლუ ლიდერობს, რომლის ფასი 55 მილიონ ევროს შეადგენს და ისიც მსგავსად ხვიჩა კვარაცხელიასი სერია აში ასპარეზობს. უსურვოდ წარმატებები საქართველოს ნაკრებს.